9 წლის წინ მომხდარი ტრაგედიის შესახებ ერევანის სოჭის რეისი 320 ალბათ არავის დაიწყებია. პილოტის შეცდომის შედეგად თვითმფრინავის ჩამოვარდნას მაშინ 113 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. შეწყვეტილი ფრენა ამ სახელწოდების მხატვრული ნამუშევრით იხსენებს ტრაგედიის შედეგად დაღუპულებს რეჟისორი ელენა არშაკიანი, რომლის ფილმითაც კომპანია გრანი კინო ქართულ ბაზარზე ოფიციალურად შემოდის. ფილმის პრემიერა კინოთეატრ ამირანში შედგა. Фильм основан на реальных событиях. В 2006 году Ереван Сочи потерпел крушение, и на нем погибли 113 человек. Из них был один гражданин Грузии. И в честь этого мы решили как бы показать именно этот фильм. Плюс к тому же в этом году было столетие армянского геноцида, и мы решили как бы поддержать этим в этом году, этим фильмом. Როგორც უკვე გითხარით, ფილმი შეწყვეტილი ფრენა რეალურ მოვლენებს ასახავს. 2006 წლის 3 მაისს ადლერთან ავიაკატასტროფა სომხური ავიახაზების კუთვნილმა სამგზავრო თვითმფრინავმა A320-მა განიცადა, რომელიც რეისს ერევანის სოჭი ასრულებდა. თვითმფრინავის ბორტზე 113 ადამიანი, მათ შორის 96 სომხური ოჯახი, რამოდენიმე სხვა ქვეყნის მოქალაქე და ერთი ქართველი იმყოფებოდა. რეჟისორმა ელენა არშაკიანმა ნამუშევარში სიყვარულის რეალური ისტორია აღწერა. Это любовная драма. На самом деле, все, что происходило в кино, я вкратце вам опишу, вот сейчас у нас будет премьера. То есть молодой человек, который случайно, ну не случайно, а зашел каким-то образом, чтобы украсть, допустим, что-то в богатой семье, он видит сонную девушку и влюбляется в нее, ничего не забирая, уходит оттуда, и начинается вот эта драма любовная. Შეწყვეტილი ფრენა კომპანია გრანი კინოს პირველი ავტორიზირებული პროექტია, რომელიც საქართველოში შემოიტანეს. უახლოეს მომავალში ეს უკანასკნელი კიდევ რამოდენიმე მასშტაბურ კინოპროექტს გეგმავს. Приобрел я фильм Отары Юсилиани, это зимняя песня. На грузинском, если корректно перевести, то это «Замтри Сингвера», если я не ошибаюсь. Я стараюсь, чтобы это было бы в этом году, но боюсь, там есть варианты дублирования фильма, производства, поэтому я боюсь вам сказать точное число, но я думаю, что это ноябрь, начало декабря. Следующий фильм у меня будет «Александра Миндадзе». Შეწყვეტილი ფრენის ქართული პრემიერა კინოთეატრ ამირანში შედგა. ნამუშევარი ჯერ კიდევ პროგრამაშია. უახლოეს მომავალში კი კომპანია გრანი კინო ქართულ მაყურებელს კიდევ ორ პროექტს შესთავაზებს.